ო! ვა, ვა, ვა! მოდი, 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 მოდი! კი, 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 ღვინო არის, კი! ხორციც არის, კი! შენ მოდი, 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 მოდი! არ დაგიცვი. რა შოქი, აბა? შედი მოვალ ეხავე. რა მღნერში რა აქაურობა, ხო გითხარი ხალხი მოდის რანაირად. მოვალ, მოვალ. დალიე ხო შენ უეჭველი, ხო? ვა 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 ლის. მე მგონა არ გაიქითებოდი და მაგად გამისწორდა რომ გაიცი ხო? შენ ნენი ხო? კი. რა ლამაზი სახელია. მე ნიკი. ნიკი, ნენე, ე მარა. ხაროს გოგოებო ვნახავთ რა და გაერთით რა და ჩამოვალ რა. როდის ბაბა იაგა ხარ შე შე ხო არა დამბლდორი ვარ. აი, არ წაიქცე. აი, ზუსტად ისეთია, როგორც აღწერე. მოდუნდი შენ კიდევ. ძვირს გამოგიშვა მამა შენ მას ატყუებს. არ გამომდის ეს ცეკვა და რა გავაკეთო? მეც არ გამომდის, მაგრამ ვცდილობ. ეს განლევაც არ შემიძლია. აი, გაიგიდა რა. რამე მოიფიქრე, გაერთე, ყველა გასულია. ან მაშინ რამე მიიღე ბოლოს ხო ბოლოს. რას სვამ? არ ვიცი, რაღაც საზიზღროა მგონი. ხო, მამა, გისმენ. სიმართლე უთხარი რა. რავი, ლიზიკოს მეგობრებთან ერთად. რავი, ჩვეულებრივად გელაპარაკები. მუსიკებია და ერთობიან. რო დაიშლებიან, წამოვალ. კაი, მეც მიყვარხარ და მაცადე რა გთხოვ. პრივეტ გოგონი. შენი გაცნობა შეიძლება? რა? არაფერი, ნო, ეს ადრე რო ისონე ბავშვობაში რაღაც ყველაზე ხარ შენი გაცნობა შეიძლება და რაღაცე მისმინე რა ყველა ცეკვავს და ხოძია და შენ რატო ვერ ცეკვავ, ხიზელი ხარ? ნუ ცოტა კი. ზოდიაქოთი რა ხარ? ტოპელი. მარჯვენა თუ მარცხენა? რა? რამდენი წლის ხარ თქო? ვაფშე რეებს ლაპარაკობ. აა, რეებს ვლაპარაკობ. იცი რა არის? მისმინე რაღაც არ მომწონს ხარ, ხვდები აქ რაღაც ის თემა რა, შინაურობა, ხო ხვდები? თან ბავშვობას გაგახსენებ, არ გინდა? წამო, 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 წამო. მოდი, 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 მოდი. მისმინე. აი, მე რა გალდევს ახარ თო. მომისმინე. ეს არის ცისარტყია ბატონო. აი დაბადებაა რა, ბავშვ დაბადება ნანახი გაქვს აი რო გამოდიხარ, ხო? არა. აი მე ანგენეკოლოგზე ვლაპარაკები, აი რო გამოდიხარ, რა შეიძლება, რა, იმისის გებაზრება რა, შიდაშული რაღაც მომისმინე. კაროჩე, აი პასს აკეთებ რა. აი დედამიწაზე პასს. შენ ხო გაგზავნა? რა გინდა შენ ჩემ? გამარჯობა დაიკო. რა გინდა შენ? ო ეს შენ პას ეს პასები ბევრი აქვს პასები და რა შე ჩემ აი მოდი კაი ნახა ეს კაი. პასების ეფერა რა. როგორ ვქნა ეხა? მომისმინე, აი მოდი. ოღონდ მალე. მისმინე, აი ახლა ზუსტად ვიცი რასაც ხცნობ, ჩემი დედა რა შვილა, დედა ჩემი რა შვილა. აუ, კაი, მოიცა. მომისმენე. ეხლა ჩემთან ერთად იმოგზაურებ დრებში. ხვიბლი შევიკავე. წამოვა მოხარდა. მოიცა? გავაღებ მოძრილობა ერთად. აქ არ დავრჩებით. დამშვიდი, რატო ნერვიულობ? თუ მე ნერვიულობ ახლა. იასმინა რომ გავახედი. მოგიყვან დამპროექტებელი ლევან. სად არის ეხლა აბა? ღვინო სად არის? ღვინო. ღვინო. ამბავი თუ არ იქნება ღვინო. ქვევით არ არის, ზევით არ არის, ღვინო არ არის. აქაც არ არის. ვინ მომითხრი? ბიჭო, ყოფილები და დაქალები რაც მიართ, ან თითო ეგზემპლარი. მოიყვანე რა, 2, 3 2. მოი. ლევან! ლევან! სად არის ეხლა ღვინო? სად რა რო? ღვინო ხო არ იცი სად არის? ფაქტი ხო იცი? ფაქტი იცი, ღვინო არ იცი. იზოლენტა რო დაგიხვიო ღვინოზე მიპოვი? კარგად. გადაღება რომ ბოზუნია იცი? კარგად. რატან რატო იმენა ჩემი შეგვანდიული კაცები. რა მაერიაა თოკო? რაღაცა ძალიან ჯერს კი გაცვი. შენთან ვირჩი. აუ, წამო რა სიგარეტი მოვწიოთ. აი შენ რა. ბიჭო, თესლი ბიცებს იგებ, რა. რა ხელებს მიტაცულებ? რა ხელებს გით მაკაცულებ, რა ხელებს გიტაცულებ რა. აი, იზვინი. ძმა ხარ, ბიჭო, ჩემი ძმა ხარ რა შენ. ეს შიქ ხო არა გაქვს ბიჭო? რა პონჩი? გააჯვი. აუ ეგ არ გინდა, ეს მოწიო, უფრო გაგისწორდება. აუ ესე ლევანჩიკა ძალიან საყვარელია. შენ ხო გისწორდება ესე? უბრალოდ კი, თქვენ რო ვერ გქონდათ. ხო, ვიცი, მაგრამ მაინც ძალიან საყვარელია. თოკოს როგორ აქვს ქვემოთ საქმე? რავი, შენ თავს მცავაც არ მაქვს რაც. კი, ეტყობა. მარტო მე ვასება დვიჟენია, ჩემ თავთან რო ვარ და იკო. შენც მასე ხარ, ხო? კი. მე ვასება შენაირი გოგოები, შენ თავთან რო ხარ, მაგია კაიფი, გეიგე? წაწრუპავ? ფუ, ეს საზიზღრობაა? ჯადოქარი ვარ. დედამოტყნული გუდი დავიცრიე. სამსემთვარეობისას ნახე მგლები ყმუიან. ნიკისა და ნიკოლი. არა, არ გინდა. ნუ მარე სტარტებთ. დავიდამანებეთ ერთი და იგივემ დამღალა. სასეთვარისას სასწაულები ხდება. ესე იგი ნებო ხარ შენ ნებიერიძე, ხო? მაგრამ შენ რომ იცოდე, ჩემი გვარი ჯობია ყველას ზარქუა. ჩვენ ქვეყნის პატრიოტები ვართ, შენ რომ იცოდე ეს. ყოველი შემთხვევისათვის გეუნები ამას. ნებო, ზეცა. გიყვარს ხო ზეცაში ფრენა? ოი. უფროსო, ხო შეგვამოწმეთ, რაღაც გვაწოლებთ რა. ეს ბავშვი ჩვენი უბნელია, უპატრონოა. ცივოდა და მანქანაში ჩავაჯინეთ. მერე თქვენ რომ სპეცოპერაცია მოაწყეთ და მანქანაზე აგვაყუდეთ, შეეშინდა და გაიქცა. ეგ იყო და ეგ რა. ვეფხო. ხო ხედავ რომ სუფთები არიან არა? დან გადავიწვიდო, 12 ხდება, უკვე მთელი ღამე გადავათანეთ ყინვაში, მოვაწერინოთ ხელი და გავუშვათ რა. მე ბიჭო, ამით ვისვენებ. რითი? მენტული სისხლი მაქვს მე ბიჭო და შენც ჯობია გამოიმუშავო ეს მენტული მენტალიტეტი რო იცოდე. ნაცალე ბიჭო. შენ კრიმინალური არაფერი გიფიქსირდება ჩვენთან, აგერ ვხედავ მე ამას. მაგრამ აი ეს რო გიზის აგერ გვერდით შენი მეგობარი ჭაღარა კაცი. ორი წელი იჯდა ციხეში ქურდობაზე. ხო, ხდება ხოლმე ცხოვრებაში ადამიანებს რაღაცეები ეშლებათ რა. თან მით უმეტეს ჩვენთან რა, ხო იცი რა ცხოვრებაც არის. მთავარია ეხლა არაფერს არ აშავებს, პატიოსანია. რა ეტყობა ბიჭო ამას გამოსწორების? შეხედე გლობუსივით რო ატრიალეს ამ თვალებს. ადე შენ დააჯინე ეს. თვალებში უნდა ჩაგხედო რო გეუნები. მე ბიჭო ბოდი ლენგვიჯივით კი არა, მაგრამ მე ჩემი ლენგვიჯები მაქვს, თვალებში რო შევხედავ ყველაფერს ვხედავ უცებ. შენც ბიჭო მატრიცა წავიდ დამისფოტრე ერთი ეს და შეხედე რა და როგორაა ბიჭო. ისწავლე რამე. კი ვეფხო. აშკარად მონანიებული აქ. იცი რა? ცოტა დრო უნდა გავანაწილო და გავუგოთ ერთმანეთს რა. საქმის პონტში გეუმნებია რა. მოაწერეთ ბიჭო აქ ხელი და თქვენი ბურდღა არ დავინახო აქ. ბიჭო ამან კალმისტარი ჭერა არის სისხლში და იმ საქმეს როგორ ახერხებდა გასაკვირია ბიჭო რა. ადეგით ბიჭო წადით ეხლა და თქვენი ბურდღა არ დავინახო აქ მეორეჯერ. და გიყურებთ ისე და გაკვირდებით მე. მშვიდობიანი საღამო უფროსო. მშვიდობიანი საღამო. დავიჯერო სუფთები იყვნენ ახლა ესენი, ა? აი, რავი, აქ გეჯდნენ და. ეგ არია რა ვეფხო. ეხლა წავედი მე და ხვალ დილით აქ ვიქნები. <laughs> ბიჭო, წადი დაიძინ საღამოს აქ იყავი. რო გაიღვიძებ, ერთი ორი წაუჭყაპუნე და იმ სტრესსაც მოგიხსნი შენ რო იცოდე. აი, ეხლა მაგარს დაგადებ ერთი, იცი შენ? რას კი, ბიჭო, დამადე. აბა რა წაუჭყაპუნოთ ო. ბიჭო, მთელ პოლიციას უნდა ჩემი დადება, მაგრამ ვერავინ ვერ დამადო ჯერ. ამას შეხედე ერთი ბიჭო, შეხედე ბიჭო, გვარის მაგივრად სახელი მოუწერია. რა მნიშვნელობა აქვს რა დააწერა? არა, არ წახვიდე დედიკო, არა, გენაცვალე მე შენ. არ ჩამიჭრა დედიკო, გეხვეწები შუქი რა. გეხვეწები შვილო, დამიჯდება პენსია დედა მოვა ჩემი თამაზიკო და გადაიხდის დედიკო. იმას რო ინტერნეტი გეეთიშოს. მთელი დღე აწყაპუნებს იმ კომპიუტერზე და მაგი რო გაუთიშონ დედა დავიღუპები დედიკო შემჭამს დედა ცოცხლად. კარგი, ამ ერთხელ გადავავადებ რა ბებო რა. ხო და შენ შვილიშვილს უთხარი რომ როგორც კი პენსიას აიღებ ეგრევე გადაიხადოს, თორე ჩავჭრი მერე ვეღარ გიშვილებთ. დიდი მადლობა დედიკო, დიდი მადლობა, გაიხადე. ჯანმრთელობას გისურვებთ ბებო, ჯანმრთელობას. ხომ იცით მაგის ფასი არაფერია. დედა რა კაი თვალები ქონდა ამ ბოშს. ისე ნახელა თვალები. შენ ვირთხები, შენ ვირთხა. ბიჭო, თაქტი არ მქონდა თვალა. ვიცოდი შენ კიკინიანო პარი რა გინდა ბიჭო, გაჩუმი, გაჩუმი. ბებოს ველაპარაკებოდი, მე შენ ვირთხის ფეხო, ვიცოდი ხო, ვიცოდი. ყველაფერი ვიცოდი. რა იცოდი ბიჭო, რა იცოდი რა? რა იცოდი ბიჭო? ფაქტი ფაქტი მოიტანა, ფაქტი. ფაქტი ბიჭო, შენ ცუდად ხო არ ხო? ვერა ხარ შენ კარგადო? მე ვერა ვარ. მე ესე მაგრად არასოდეს ყოფილვარ. აი შენ კი დაგემძა. რა ის ბოდია მთელ გაყენებ აქ და ყველაფრით რა კვერცხები ჩამოკიდებო. დედა, დედა, დედა. მთლად გაგიჟდა ეს ახალგაზრდა. არა, ეს ინკასატორი რა გაგიშა? რა გასაღები რა ის ბოდიამო ტო. შენ მე მართლა გიშა. ამის გასაღები უნდა? ყველა ძმაკაცი არა, მაინც უნდა ჩამიჭრას ამ ბიჭმა შუქი. დედა დავი. პაკეტი უნდა იცი თორე ვიღრიალებ სამამდე ვიწ. გაჩუნდი, 200 გაჩუნდი. სამი. ბიჭო, სამივე თითს რომ იჭერ, მთლიანად მაინც მომიჭირე, შეჩემა. აუ! ორი. რა ორი ვარას, სამის მერე ოთხი მოდის, ტო. აუ! ერთი. გაჩუნდი, კაი, კაი, კაი ვარას. კაი, მოგცემ, მოგცემ, შეჩემა, მოგცემ. ყოველ კვირას შემოგივლი, შენ ბარი გავირთხის ფეხო. ვინ იყო შვილო ის კაცი? ინკასატორი იყო, ციალა დეიდა ინკასატორი. რავა დაწყვიტეთ დედიკო ერთმანეთს. რავა შენთვისაც უნდა ჩაეწერო. მე ჩაუჭერი იქეთ. შენ ვარაზიკო არა ხარ შვილო? კი, ციალა დეიდა, მე ვარ. მოგიკვდი შვილო მე შენ რას დამსგავსები ხარ? დაკოჭლებული, გაუბედურებული. რას გვიშვება ეს ცხოვრება შვილო? ციალა დეიდა მე ისე კარგად ვარ ახლა, ყველაზე კარგად ვარ და სულ არ მენაღლება როგორ გამოვიყურები. ღმერთმა კარგად გამყოფოს აღარ იჩხუბო თაცა. წევედი დედიკო მე, წევედი, თორე ამ სიცივემ შენ ჩამარ. ძვლები ყველაფერი მტკივა დედიკო. გამოანათებს ციალა დეიდა, გამოანათებს ყველაფერი მაგრად იქნება, ნუ ნერვიულობ მაგას. შვილო, მე რო აღარ ვიქნები დედა, ჭირს წაუღია ყველაფერი. ცეცხლი წაგიდებია ყველაფერს. ესაა ცხოვრება? შვილები, შვილიშვილები და რისი მედათ უნდა იყოს? კაი შვილო, წავედი. წავედი. ჩართე თურქულები და იკაიფე რა. ბუმ ბუმ მიჰარარაგამ ჯედე ეს არის რა იტოგში რა. სულ ეს არის ტო. ეგ არის რაც არის. ეს ქაროა ინდური ბრატ. ჯედე ეგ არის რა იტოგში. ბიჭო მაგარ ცუდ სიტუაციაში გავიჩით იცი ბატო. ტენტები დაგვადგნენ. შუაზე ხარ და ბიჭო ბიჭმა გადაგვარჩინა რა წაავლო სიბონ ამას ყველაფერს ხელი და სიბონ შეტყდა რა ხო ხვდები სიბონ რა. ბიჭო მაგარ ცუდ სიტუაციაში გავიჩით ესეც პრიკუპში. ტენტები დაგვადგნენ რა ხო ხვდები სიბონ და. აა ღადაობ ხო? ბიჭო რა ბაიტში შეგიშვით? რითი მოხვედით? კიდე ხმას მიწევ ჩეგევა, რატო? ბიჭო, ჭედე აი მაგ ბაითის გამო ორი კაცი კინაღამ გავისროგეთ ძმა. ვიღაცა ნაბოზარი საშვილიშვილოდ გადავიმტერეთ. და შენ ვერცხლის კულონიც ამარა გინდა გამოძვრე ძმაო. ბიჭო რა ბაიტში გაგიშვით და ეს რა მომიტანეთ რა არის? რაც იყო ის მოვიტანე ძმაო. მოვტყანტო. რაც იყო ის მოვიტანეთ მეთქი. ხო და ესეც აქ დარჩება. ვა, ეგრე ძმაო? რას ნიშნავს ეგრე? ეგრე ძმაო, ხელი ჩაწიე. რა ხელი ჩაწიე, ბიჭო, რა ხელი ჩაწიე? წედე, ხელი თორე დაგაწედე, ხელი თორე დაგაწედე აქვე, ბიჭო. ხელი მიწიე, ბოსიშვილი ვიყო. ხელი მიწიე, ბოსიშვილი ვიყო. ბიჭო, თავსა მახტებით მაგის დედ და შევეცი, ბიჭო. ისმენ. ფრიდონ ბიჭო, მაგარი ცუდი ამბავი არის ძმა, არ ვიცი რანაირად გითხრა შენ ძმობას ფიცავარ. ნენე გადაიყვანეს საავადმყოფოში ბიჭო. კაროჩე რა. რომელში? მეცხრეში შეჩემო. აი. ვახ, ჩემი დედ დავატირე გიო, ეს რა დამემართა გიო? ეს რა ვნახე ძმა, ეს რა ნახა ჩემმა თვალებმა ძმა, რა ჭირდა გოგოს ჩემი? შენ თითები გაქვს მაგის გულისთვის მოსაჭრელი რა. თრეში ტკერავ გოგოს ბიჭო. იმას რამე რო დაემართოს ძმაო იმ დროს შენ უდგები ატვეჩაიში? არა. ვის ეტყნება ტვინი? მე. მაგრამ ბიჭო, იცი რაზე მენერვიულება ეხა ყველაზე მეტად? ხო კარგად იქნება შეჩემა. ბოლოს რაღაცნაირად იყო ძმაო, იმენა შემეშინდა რა. გოგოა რა. ერთხელ ვაფშე და ყველას მოსვლია რა. ნიჩივო გადაიტანს, მაგრამ ეხლა ეგ არაა პრობლემა რა. არ მინდოდა რომ ამ თემას დავბრუნებოდი, კი შევთანხმდით, მაგრამ იცი შენ რატო ხარ დიდი დოდოლა ყლე? იმიტომ ბიჭო, რომ ციდან სიკეთე გვესროლეს, ვიპოვეთ და შენ ადექი და დაკარგეთო. აი ესე ადექი და ფაქტი დაკარგე. ისე შემომხედე? ეხა სახეზე ხომ მეტყობა რომ მაგრად მკიდია ეხა ის გოგო. ფაქტიტო? მართლაც ფაქტი ჩემი თა რამდენი თა როგორი ფაქტი? როგორ ანათებდა აი სრო ვაკეთებ იმენა მაგის გემო სუნი ყველაფერი მაქვს ძმა. კაი. ერთ რამეს ვიმახსოვრებთ ეხლა მე და შენ რა. რას? სავსე მთვარეობისას აღარ ვთრიფავთ ბრატ. ვსო, მორჩენილი ბაზარია ეგ რა. მე რა შეჩემა რო აიტეხებო ზიშვილი ვიყო ეგ სავსე მთვარე გლები ვარ შეჩემა გვაყმუებდა მართლათო. აღარ გვინდა ხო მართალი ხარ. კაი, ნიჩივო, ერთხელ გვეპატიება რა, პროსტა ნახე, ცხოვრება არის სასწორი რა. და იმენა დაალაგებს საწი თავისით ყველაფერს რა. სასწორი? აქეთ თუ იქით? მაგე რა. აი. არა ძალიან გარდახვდები ვინ ვინ არის ვის რა უნდა ეს ნახე. რაღაც ურიჭველი რაღაცა იქნება ძმა, ნახე როგორ ცეკვავს და ვაფშე რა მოძრაობებს აკეთებს. ისე მთელი ღამე ყლეს წავით დავტოვეთ შეჩემო. ამას ურიჭველი რაღაცა ექნება ძმა. მე ვარ. როგორ ხარ ჩემ? მომისმინე რა. ეხლა რაზე უნდა გებაძრო რა. სხვანაირად არ გამოვიდოდა, ხო იცი მე ის მასტი არა ვარ, ვინმე უყურადღებოდ დავტოვო ძმაო. გუშინ რა, რა დაგვემართა ძმა, ხო უნდა მოსულიყავით, რატო ვერ მოვედით გიხსნი რა. ერთ ადრესზე გავიმაზეთ, მეორე ადრესზე გავიმაზეთ, მესამე ადრესზე გავიმაზეთ. ფულები იმენა ვისესხეთ და ვისესხეთ, ვყარეთ და ვყარეთ ძმაო, მერე ტალახში ჩავრჩით, რაღაცა ჯიპმა ამოგვიყვანა, ის ეს, ვეღარც დაგირეკე სახლში რო ასულიყავი, მეთქი არ გაიყინოს, კი ვნერვიულობდი, მაგრამ ხო ხვდები რა ვარას, ეხლა ჩვენ ჩემი ხარ და გიხსნი რა ძმაო, უნდა გვაპატიო რა. ხდება ხოლმე გიო. ხო არა, ჯიგარი ხარ ძმაო, რომ ესე გაგებით მოეკიდე რა და. ხდება. ეხლა რა მაინტერესებს, რაღაცა ღამენათეობის ამბავში შენ ცოტა დარდები არ გეტყობა, რაღაცა მხნედა ხარ და შენ რამე ხო არ გიჩალიჩილა ცერე ძმა. ხო, ცოტა. შევისნუპე, გავისნუპე. იქეთ, აქეთ ცოტა სნუპ და ჩემზე არ იდარდა მაგრად. არას, კაია, ძმაო, მართლა გულით მიხარია, რომ კარგადა ხარ და რაღაცა ხო არ გექნება შენი ძმისთვის ცოტა, რომ აუ მეც ხო ხვდები რა ღამე მქონდა და გიჟივით ვარ რა. არა მაქვს გიო მართლა არაფერი. ხო იცი როგორ პატივს გცემ და მე ვიცი რომ მაგრა გიყვარვარ, მაგრამ მართლა არა მაქვს ახლა და რა. არა, შენ თუ არა გაქვს აბა საიდან ახარ ესეთ? შემაყნოსეს ხო გითხრა? ხო და ბიჭო, ვის ეკაკნოსა, მაგას გაკეთებ, მაგრამ ვის ეკაკნოსა მე? არ მინდა, რო დაგბრიდო. არა, მაკაიფე მეთქი, გამაყნოსა ბიჭო. მერე მასე თქვი ძმაო, რად გვინდა ეს აგრესია და ისინი მარას. ცოტა მოვწესრიგდით რა და ეგ არის რა, შენ კი ხო იცი ძმები ვართ. ოღონდ მხოლოდ ერთი დავაშკარე. მხოლოდ შენ. კარგი იქნებოდა, ბევრი ყოფილიყო, მაგრამ რაც არის იმაზე ვარ თანახმა. მართლა არა მაქვს. წამო გადავიწიოთ მაშინ რა. წამო. სად გადაიწიონ ეს ყველები ესენი? ჯიგარი ხარ ვარას, მომისმინე? არ გინახივარ, არ მინახიხარ რა. გოჩი თუ გაგეჩითა, არაფერი შენ არ ქონია დედამიწის ზურგზე, ოკეი? დავაი, ჯიგარი. ეგრეა. ადიოს. აბა. ცხვირსაც როგორ აცმაცულებს ეს ნაბოზარი ეს. რა კი? გქონდა ფაქტი? არ ქონდა არაფერი მაგ დაყლევებულს ბიჭო. აბა სად გადაიწიეთ, რა გინდათ იქ? ბიჭო, შმანზე გავატარე ბიჭი ძმაო, დავფერთხე არაფერი მაგას არ უგდიო ძმაო. დაფერთხე, ფსავდი შეჩემ. ტიპი დავფერთხე თვითონ, რა გჭირს შეჩემ. რა არის ბიჭო, ხო არ მოგატყუებ, არ იცი რომ ჩემი ძმა ხარ, მასე დაგტოვებდი ესეთ მომენტში, იმიტომ არ ვიცი რა მაგრადაც გინდა შეჩემ. არ ქონდა. გავიმაზეთ. აი წავალ. დავიძინებ. მიდი, მიდი, მიდი. თუ რამე იქნება დამირეკე. აბა რას ვიზავ ბიჭო, მასე ხო არ დაგტოვებ, მიდი შეჩემ. დაგირეკავ. აი. მიდი. ფანჯარა მაინც დამიტოვე, არა შესწირო. მოდი ნახვი. ბიჭო, ფაქტი სადღაც წავიდა. აი სულ იმაზე ვფიქრობ, იმიტომ რომ ფაქტი რო გავაძრებ, მახსოვს რამდენი იყო და რო ავედი ისე. ვიღაც აღებული იქნება, თავისით ვერ წავედო. ხო და მანდ იყო ტიკტოკერა და თავის მელოტი ძმაკაცი. კი. მან დვიჟენიობდა. და შენ ხო არ დაგინახავს ან ხო არ იცი შენ. ეგ გეტყვი რო ეგ ფაქტი ხო იყო იმაში, ხო გედო? ხო. ხო და მე ვუთხარი აქ ფაქტი დევს მეთქი და თქვენ არ აიღოთ მეთქი. მე გავედი მერე და რო მოვედი აღარ იყო. ისინი არ აიღებდნენ, ვითომ? შენ აი შიქ ხო არა გაქვს ბიჭო? რა ბოზიშვილი იმენა ავდგები და იმა ორხეველ თემურას გადავაბარებ მაგ ბაიცს ვაფშე იმენა მაგრად ფერ ჯერ რო შემოვედი მძღნერში იყო იქაურობა ეხა ვისტუმრეს ფაქტი ანახე ბიჭო სად ვინახავდი ნორმალური ხარ შენ? მე მეუბნები? შენ გეუნები ხო? გადავაბარე ისა როგორ ხო გამახსენდა ყლე. ყლეზე მკიდია ეგ ორხეველი თემურა. შენი ბაითიც და შენ ცოტათი. ჩემი დედა შენ კარჩი მე ეხა გავედი იტოგში რა და შენ სახლში იყავი და არც არ გახვიდე რა. ის ეს სახლი არ გადამიწვა. და ეს ვის გაუკეთო? ხო ნიტა. აუ ეხა ჩამოვედი გაჩერებიდან ორ წუთში მანდ ვარ. მიდი რა გეხვეწები, ჩაი ჩამოვარტყი რა და ერთი ორი კვერცხიც მიცხე რა. და მაგრად მშია გაღლილი ღამე მქონდა. აუ კარგი რა სლოტები გოგო, მიდი რა ჩამოვარტყი ერთი ჩაიდანს. აუ შიგა გაქვს იცი შენ. ო ლექსო რა კაი ბიჭი ხარ შენ რა მაგარი აპლიკაცია ჩამაწერია აქ, ა? აპაცე, შესინგეი, ე. ა? ბიჭო რა ქალია ბიჭო, გავგიჟდი პირდაპირ გამოუჩენია ყველაფერი ამ ქალს. გენაცვალე ჩემი ფუმფულა ქალბატონი, ა? ა შენ ერთი ვარდი დაგირტყი და მეორე ვარდსაც დაგირტყი. ეს ვარდები ფასიანი ყოფილა კაცო, მაგრამ არა უშავს და მესამეჯერ დაგირტყა მაგ ერთ კიდე, ა? რა არის ბიჭო? მისამართიც უწერია, ხედავ შენ? აჰა. მოვალ მე შენ მისამართი, აქაა ჩემ უბანში სადღაც. ართი კოჩი გამორთუდო, ე, ოსოსკორი გინქიავო, ე, ჩემი გოგო ფუნთულია, ე, წავედი რა. მოხვედი? არა. დაიღალე? კი, მაგრად. აუ ნიტა გეხვეწები ეს გამირეცხე თორე აი ყარს რა. თან ტიპებმა ისეთი პატარა მომცეს იღლიაში გამომეხატო რა უყურადღებოები არიან. ნიტა, ჩაი გააკეთე? აუ არა, დამავიწყდა. გეხვეწები, მიდი რა ჩამოკარი და კვერცხებიც მიაყოლე. აუ მიდი რა ჩამოკარი შენ კიდე მაგრამ. ნიტა რა უნდა ჩაიდნის ჩამოკრვას და? ხო და ჩამოკარი თუ რა უნდა? დედა მოტყნული მთელი ღამეა სმენაში ვარ და თან გითხარი რა ყლეპაძე ლიქიც მყავს რა დაგემართა? რა გეგა გიშველი ის? გეგას დედა შევეცნი. რატო აგინებ? აი ტანზე კი ხარ, მაგრამ ყლეფეხი გაქვს. პალას გაგიფუჭე რა? მაგარი. აი მაგის ჩამოკრვა არ გეზარება, იცი? არა. რა გინდა ვერ გავრიგე? მთელი დღეა რა? მთელი ღამეა. შენ? რა მე სმენაში ვიყავი შეჩებისა შენ. ყლე მოხვედი და რა ყლეობას მეუბნები? სულ გამოყალევდი, იცი შენ? შენ ხო რას იძახი, პეპლებს ჭიმავ. აუ მერე იბანავე რა. მოდი რა გათრეშე. აი ჯანდაბას. მე რა სანთებელა და ტრუბკა. რა იმ კაცმა? ხო არ დაგწვა? არა, მაგარი კვერცხია. კაი რა. არ იკვერა და გადაგიყვანს გეგა. დაინძრად მაგ საწყლს. მაგარი. რა დღეში ხარ შვილო? რატო იკლავ თავს? ეს ნაგავი გაკეთებ. მოკლედ მე მგონი ეგეთი სიტუაციაა რა. რაღაც ნაგავი გაუკეთებიათ. ამ ძალიან რთულად გამოდიან მაგ მდგომარეობიდან. მაგრამ ეს გოგოა და ხო იცი გოგოები ცოტა ჟივუჩები არიან და გამოძვება რა, ნუ გიშინი. მყვრიმალები გავს, კი. თვალები თქვენ ცისფერი გაქვთ. ეტყობა დედა ყავს შავთვალა რა. რავი, განახებდი ძმაო, მაგრამ არა მგონია ხა ეგეთი შვილის ნახვა გაგისწორდეს რა. თან სიტუაციაც არაა ისეთ რომ შეგიყვანო. მოკლედ ჩემი ნომერი მაქვს მე და მოგვიანებით განახებ რა, შეგიყვან ჩუმად. ისე არ ინერვიულა, ჩემ ხელშია ძმაო, ისეთები გამომიძვრენია. თან ეს გოგოა ხო იცი? ეგრევე გამოძვრება რა. ქალები ჟივუჩები არიან. ჩემს არ დაელოდე. არც დამიმშვიდობა. Движение დილიდან იხოდება პონტი, მიდის დიდი ჩალიჩი, რომ ჩაგვიყენონ კოდი. თუ არ გინდა გაზომბება, არ დააგდო ხოდი. გადაყარე ყველა თემა და ჩვენკენ გადმოდი. Движение დილიდან იხოდება პონტი, მიდის დიდი ჩალიჩი, რომ ჩაგვიყენონ კოდი. თუ არ გინდა გაზომბება, არ დააგდო ხოდი. გადაყარე ყველა თემა და ჩვენკენ გადმოდი. წეწევს ამ პატარა ქალაქს, ეხება უკვე ყველას ბიზნესმენს თუ დალაქს. შიმშილი და შიშირა დანახვა უნდა ამას, მათი მოქმედება გავს ბოროტულ თამაშს. თვისენი ადილი და.